სოფელ კირნათთან დამაკავშირებელი საავტომობილო გზა თითქმის 3 საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო. ადგილობრივები თემთან დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციას მოითხოვდნენ. ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკად გადაადგილდება, შედეგად მწყობრიდან გამოსულია მაჭახლის ხეობის სოფლებთან დამაკავშირებელი გზები. ადგილობრივები ხიდის რეაბილიტაციასაც ითხოვენ, რომელიც ავარიულია. აქციის მონაწილეებს აჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე და ხელვაჩაურის გამგებელი შეხვდნენ. ადგილზე კომპანია აჭარა ენერჯი წარმომადგენელიც იმყოფებოდა. მხარეებს შორის გამართული მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა, რომ ჰესების მშენებელი კომპანია სატრანსპორტო გზას ეტაპობრივად მოაწესრიგებს, რაშიც მათ საავტომობილო გზების დეპარტამენტი დაეხმარება. ჩემი მოთხოვნა ისა, რომ დააგონ ასფალტი და ნიღჩობა ხალხი ტვერში, სოფელში, რა ტვერია. სახში ვერ შეხურავ, არ დღისით, არ ზღამით. არ გვიყურებს არც თავრობა და არაფერი და აბრალიან იმათ ნაციონალებს, რომ ნაციონალება შვიცისინ იგიქნესო. ხელშეკრულება გუკეთეს თურქებსო. ჩვენ ახლა ასაკეთებ ერგენი. მარტო ტყვილის საქმეში არიან. ჩვენი დღევანდელი მოთხოვნა კი დააფიქსირა თქვენმა კამერამ, რა დღეშია გზა სოფელი ხალხი და ამ გზის მისამართზე გამართეს დემონსტრატიული გადაკეტვა გზის. კატასტროფულ მდგომარეობაში ფეხითაც ვერ გაივლი დაჟე ამინჩი. გატოფუჭდება და გესიდან იზიდება, მაგალ ძიმეწონიანი მანქანები დადიან და გააფუჭეს გზა. აღნიშნული გზის მონაკვეთის სრული რეაბილიტაცია მოხდება მას შემდეგ, როცა მორჩება საინვესტიციო ვალდებულებების სრულად შესრულება, ხესი ჩაეშვება ექსპლუატაციაში და პრაქტიკულად გამორიცხული იქნება ძიმეწონიანი მანქანების და ტვირზედი მანქანების გადაადგილება, რომელიც გამორიცხავს გზის დაზიანებას. ანუ ვიდრე აქ არ დასრულდება სამუშაოები, მანამდე გზის მოპირკეთება არ გეკნება? ვიდრე არ დასრულდება სამუშაოები ამ ეტაპისათვის, საგზაო დეპარტამენტის მოვლაშენახვის ღონისძიების ფარგლებში ხდება პერიოდულად მოშანდაკება, დაპროფილება საგზაო ინფრასტრუქტურის, რომელიც დაზიანებული არის და იმ ორმულების შევსება. ეს პერიოდულად მანდაც ხორციელდებოდა და გაგრძელდება ამ პროგრამის შესაბამისად.